Bravo, bravo და დღეს ჩვენთან სტუმრად არიან ნუგზარ მაღალი სტუმარი, არაჩვეულებრივი ადამიანი. ჩვენი სტუმარი, მშვენიერი. სოფო ბედია და ანსამ გვირლას წამყვანი სოლისტები. გიორგი. ანი ჩაგუნავა და გიორგი ღოღობერიძე. ჩვენი სტუმარი სოფო ბედია. სიმღერა ბარდნის. მოგესალმებით ყველას, გილოცავთ წინასწარ დამდეგშობა ახალ წელს. ყველაფერ საუკეთესოს გისურვებთ. ყველას მთელ საქართველოს გენაცვალეთ. Зоповедия, дидима. Ну, весьма добро.